Paralelul hibridului obisă, ჩვენ periodul ვისმენთ სრულ აბსურდებს და უფრო ხშირად კი ბოდვებს ჩემი საავტორო გადაცემა და აქედან გამომდინარე ვაძლევს საკუთარ თავს უფლებას რომ სწორედ ესე შევაფასო ერთი ბოდვა რომლის თქმასაც არავინ ავალდებულებს ამა თუ იმ თანამდებობის პირს. Აი მაგალითად ბოლო დროის ბოდვათა შორის ერთი მახსენდება, ერთი გამოსარჩევი და მოусმინოთ მის ავტორს. Საქართველოს კავკასიური პლატფორმის ინიციატივის მიმართ ვერ იქნება ვერც პასიური და ვერც მეორე ხარისხოვანი. Ვიმედოვნებ, რომ 2021 წელი იქნება ამ კუთხით ჩვენი გაცოცხლების წელი. Რა თემაზე საუბრობს პრეზიდენტი, ვიმეორებ პრეზიდენტი და არა თვითმარქვია პრეზიდენტი ან ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, არა სწორედ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. Ერთის მხრივ საუბრობს ის თითქოს საუბრობს საქართველოს ჩართულობაზე კავკასიის რეგიონის პრობლემათა გადაწყვეტაში, მაგრამ თუ დავუკვირდებით, მისი რეალური გზავნილი არა იმდენად კავკასიური ალგორითმის ამოხსნაში საქართველოს როლის გამოკვეთა, რამდენადაც თურქეთის პრეზიდენტის ერდოღანის ინიციატივის მხარდაჭერა, ინიციატივისა, რომელიც 6 სახელმწიფოს ერთ პლატფორმაზე გაერთიანებას ეხება. Diah, ქვეყნის უმაღლესი მთავარ სარდალი სალომე ზურაბიშვილი, არჩეული პირი სალომე ზურაბიშვილი, მთავარი პირი სალომე ზურაბიშვილი, ერთგვარად განიხილავს საქართველოს მიერთებას ამ პლატფორმასთან. პლატფორმასთან, რომელშიც იქნებიან თურქეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი, ირანი და შესაძლოა იყოს სომხეთის თუ მოგვარდა პაშინიანის პრობლემა. Ანუ პაშინიანმა დატოვა თანამდებობა და სომხეთის ახალმა ლიდერმა გადაწყვიტა მიერთება ამ კავშირთან. Რა არის ეს 6-ა კავშირი? Უფრო ცლად ამ პლატფორმას ჩვენ სპეციალურ გადაცემას უახლოეს მომავალში მიუძღვით, თუმცა მანამდე მისი არსის თაობაზე ვთქვათ ორი სიტყვა. ერდოღანის მიერ შემოთავაზებული 6-ეულის პლატფორმა კონცეპტუალურად დასავლეთის რეგიონიდან ამოძირკვის პლატფორმაა. Იმ დასავლეთის, რომელიც ჩვენ გვეხმარება, რომლისკენაც ჩვენ ყოველ შემთხვევაში ფორმალურად მივიწრაფით. Იმ დასავლეთის, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობიდან ვიდრე დღემდე დაახლოებით 30 მილიარდი დოლარი გვაჩუქა. Აქვე ვიტყვი, რომ დასავლეთის რეგიონიდან განდევნის მთავარი ინიციატორი, რაც საკვირველია, რა თქმა უნდა, არის რუსეთი, თუმცა იმისათვის, რომ რუსეთი შედარებით სუსტი ყოფილიყო რეგიონში ესეც ობიექტურობისთვის, თავად დასავლეთსაც მართებდა და მართებს მეტი და მეტი აქტიურობა. Მაგალითად და ეს ფაქტია, დასავლეთი ძალზედ პასიური იყო სამწუხაროდ ყარაბაღის კონფლიქტის დროს, რამაც რუსეთს საკუთარი ოკუპანტების რეგიონში დამატებით განლაგების შესაძლებლობა მისცა. Აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ დასავლეთი კვლავ აქტიურად საუბრობს შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. ვარშავის სამიტის შემდეგ, ნატოს სამიტის შემდეგ არის ეს თემა აქტუალური და მას, ანუ დასავლეთს არ სურს რუსეთისათვის ამ რეგიონის დათბობა. Სწორედ ამ თემაზე საუბრით დავიწყებთ ახლა ჩვენ დიალოგს ექსპერტ ბექა კობახიძესთან, რომელიც ახლა უკრაინიდან გვერდება. ბექა, თუ ხარ ხაზზე, მოგესალმებით. Მოგესალმებით ირაკლი, მადლობა მოწვევისთვის. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ. Პირველ რიგში გთხოვთ განგვიმარტოთ, თქვენ განგვიმარტეთ, რა არის, რას გულისხმობს ერდოღანის ინიციატივა 6-ეულის პლატფორმის თაობაზე და უკვე შემდგომ სხვა კითხვების მექნება. Ეს არის, ასე რომ ვთქვათ, სამოკავშირო, შეიძლება ითქვას, სამოკავშირო გზავნილი რუსეთისა და თურქეთის პრეზიდენტებისგან. ჯერჯერობით რუსეთის რუსულ მხარეს ამაზე არ განუცხადებია, არ გაუკეთებია განცხადება, მხოლოდ ერდოღანისგან და ალიევისგან წამოვიდა ეს ინიციატივა და გულისხმობს შემდეგ რამეს, რომ კავკასიის რეგიონში მოგროვდნენ ანტილიბერალური, ანტიდასავლური რეჟიმები. Ეს არის ჩრდილოეთით რუსეთი, არის თურქეთი, ასევე არის აზერბაიჯანი, რომელთათვისაც საფრთხის შემცველი არის დასავლეთის რეგიონში ყოფნა. Რადგანაც დასავლური იდეოლოგიის გავრცელება და ლიბერალიზმის გავრცელება, თქვათ ლიბერალიზმის საერთაშორისო ურთიერთობებში, საფრთხეს უქმნის როგორც მათ გავლენის სფეროებს, რადგანაც ეს გულისხმობს მრავალპოლუსიან მსოფლიოს და გულისხმობს პატარა ერთა უფლებებს, ასევე საფრთხეს უქმნის ადგილობრივ რეჟიმებს. Ეს არის ერდოღანის რეჟიმი, პუტინის რეჟიმი, ალიევის რეჟიმი.
Da, ai ac xdeba interesa gadaqveta rom ki batono chven var geopolitikuri metokheebi, magram chven qvas eti saerto moqinaavdege, saerto mteri da chven sheudzlebt Kavkasiashi gavatarot chveni politika, chven shevtafdebit amaze, magram dasavleti ak ar unda iqos, radganat fundamenturat ganskhovebuli aris mati xedva. Am ese igi am jgubs uertdeba Iranista am mimartulebit srulad gaugebaria sakartvelos prezidentis gantsvadobas. Ai, be chagekitkhvit sakartvelos prezidentze beka, magram manamde Erdoganis, anu Turketis pozitsiaze minda kitkhot. Sheizleba tu ara itkvas ekhla fizikovat ar ganvasakhierep, magram sheizleba tu ara itkvas rom amis shedegat am gzavnilis shedegat Erdoganma printsipshi tkvas shemdegi me sabolo zurgit vdgebi dasavletisken. Dasavletisken. Diaq me agar mainteri ki aris Turketi NATO-s tsevri sakhmtsipo, magram imis gamo rom Eurokavshirtan tslebis ganmalobashi Turkets khonda problema, imis gamo rom Eurokavshiri ar iqo gaxsnili Turketis mimart, me davamtavre dasavlettan urtiertoba da sruliat akhal tsentrs kvni, politikur geopolitikur tsentrs kvni, romlis ert-erti monatsile ikneba Ruseti, sheileba mtavarits, magram mtavari monatsile viknebi mets, anu Turketi. Principii es upro vitqodi rom aris ara ragat sabolo ganskhadeba aramed morigi ganskhadeba da araperi amashi akhali ar aris Erdogani tavs khelisprobashi mosulis shemdeg ese principii neootomanistur neosmalur sentimentebs akhlovanebs ese turkul sazogadoebashi da is dgas kemalizmis da kemalistebis tsinaavdeg anu Atatürk-is mier shekhvili respublikis tsinaavdeg და ის საერთაშორისო ურთიერთობებში განსაკუთრებით 2016 წელს ჩავარდნილი სამხედრო გადატრიალების შემდეგ ის საერთაშორისო ურთიერთობებში ფაქტობრივად აღარ მონაწილეობს როგორც დასავლეთისა და ნატოს ნაწილი. ჩვენ ამას ვხედავთ მათ შორის და ვგრძნობთ შავი ზღვის რეგიონში ნატოს მიერ გატარებული პოლიტიკის ფარგლებში, სადაც თურქეთი აწესებს შეზღუდვებს და პრინციპში აქ ახალი არაფერი არ არის, აქ გარკვეულად თავისი წვლილი დასავლეთსაც მიუძღვის იმ თვალსაზრისით, რომ თურქეთი ალოდინეს დიდხანს და გარკვეული ლეგიტიმაცია მიეცა ერდოღანის მხრიდან დასავლეთისადმი გამიძნოს. თუმცა ამ ადამიანს საკუთარი მოსაზრებები, სენტიმენტები და ხედვა აქვს თურქეთის მომავალზე და ის უფრო რეალ პოლიტიკის ორმხრივი ურთიერთობების ჩარჩოებში განიხილავს საერთაშორისო ურთიერთობებს. Ვიდრე ყო დასავური ფალთახები. ბექა, კიდევ ერთი კითხვა თქვენს ახსენეთ სალომე ზურაბიშვილი თქვენს პასუხში მანამდე ჩემს შესავალ ნაწილში ედიტორიალში მეც ვახსენე მის ბოლო ნაწილში უფრო ზუსტი რომ იყო ქალბატონი პრეზიდენტის ეს უცნაური განცხადება რამდენად აქვს შანსი საქართველოს რომ უარი თქვას ამ პლატფორმაში მონაწილეობაზე. ნახეთ, რამდენი მონსტრია ჩვენს გარშემო, ირანიც მონსტრია, თურქეთი ხო მონსტრი და მონსტრია, ჩრდილოელი მეზობელი ხო მონსტრთა შორის მონსტრია. აი ამ პატარა საქართველოს რამდენად აქვს სუვერენულ ქვეყანას, ცხადია, სუვერენული გადაწყვეტილებების მიღების უფლების მქონე ქვეყანას, მაგრამ მაინც პატარა ქვეყანას რამდენად აქვს შანსი, რომ ესე ხელი აუკრას თურქეთს, რუსეთს და თქვას რომ არა, მე ამ პლატფორმაში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებ. Ну, პირველ რიგში ალბათ უნდა გაერკვეს ის თუ რა სახე ექნება ამ პლატფორმას. ჯერჯერობით ეს არის იდეის დონეზე, ვთქვათ, ეს მიიღებს რაღაცა ორგანიზაციულ სახეს თუ ან რაღაცა კავკასიურ ექსელს დაარქვევენ ამას თუ რა იქნება, ეს კიდევ ჯერ უნდა გამოჩნდეს, მაგრამ აქ ერთი ფაქტია, ხო, რომ აქ არავითარი ექსელზე საუბარი არ არის. Აქ შეიძლება იყოს საუბარი სამეულზე, როდესაც აზერბაიჯანის უკან დგას თურქეთი, სომხეთის უკან დგას რუსეთი და ხოლო ვინ დგას საქართველოს უკან. საქართველოს უკან არ მდგარა არავინ გარდა დასავლეთისა 90-იანი წლებიდან მოყოლებული და როცა თურქეთი იდგა საქართველოს უკან, მაშინ თურქეთის დასავლეთის ნაწილი იყო და იმედი მაქვს რომ მომავალში კვლავ დაბრუნდება ეს მდგომარეობა და საქართველოს ვითარება არის ძალიან დამოკიდებული დასავლეთის ჩართულობაზე. საქართველოს ესე იგი მოქმედების არეალი აქვს ძალიან შეზღუდული და თუ დასავლეთმა არ რეაქტიურა ამ მიმართულებით და საქართველოს არ დაუდგა გვერდს და ქართულ დემოკრატიას, მათ შორის და დემოკრატიულ პროცესებს საქართველოში, მარტო დარჩენილ საქართველოს ძალიან გაუჭირდება ოპერირება. აი, აქედან გამომდინარეა ჩემი შემდგომი კითხვაც. რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ თეთრ სახლში ადმინისტრაციის შეცვლის კვალდაკვალ გათვალისწინებით
მაყურებელს ვეტყვი რომ 20 იანვრიდან პრეზიდენტი ბაიდენი უკვე ოვალურ კაბინეტში იქნება. გამართება ინაუგურაცია და ოვალურ კაბინეტში იქნება. შეიცვლება არა, უფრო ზუსტი რომ ვიყო, დასავლეთი უფრო აქტიურად დაუჭერს მხარს საქართველოს დემოკრატიის განვითარებას და საქართველოს უსაფრთხოების გაძლიერებასაც. Ჯერ ამას უნდა დაველოდოთ, მაგრამ წინასწარი გარკვეული პროგნოზების გაკეთება შეიძლება წარსულის გამოცდილებით, რადგანაც ბაიდენი, რომელიც არის პრეზიდენტი და ტონი ბლინკენი, რომელიც იქნება სახელმწიფო მდივანი, ეს არის ობამას ადმინისტრაციის ყველაზე ისეთ რომ ვთქვათ აქტიური ფლანგი რუსულ პოლიტიკასთან მიმართებით. Ну, მათთან კორებს ვერ დავარქვევთ პირდაპირ ასე რომ ვთქვათ. Მაგრამ ისინი გამოირჩეოდნენ ობამას ადმინისტრაციაში აქტიური რუსული პოლიტიკით. ასევე შეიძლება ითქვას, რომ 2014 წელს აი ამ ადმინისტრაციას და ამ ჯგუფს საკმაოდ მწარე გამოცდილება დაუგროვდა რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით და მათ მართებს აუცილებლად აქტიურობა. ეს არის ეს გეოპოლიტიკურ ხედვას რაც შეეხება. სხვა მხრივ თვითონ დემოკრატიის თვალსაზრისით და ესე რომ ვთქვათ, სოფლიოში დემოკრატიების წახალისების თვალსაზრისით, ну, დემოკრატი, ესე იგი დემოკრატიული პარტია ყოველთვის გამოირჩეოდა. ნახოთ რა ძალა ეყოფა ამერიკის შეერთებულ შტატებს, იმიტომ რომ თვითონ ქვეყნის შიგნითაც არეულია ვითარება, პოლარიზებული არის გარემო. ამავე დროს ხედავთ, რომ პრეზიდენტი ბაიდენი უფრო მეტ ლაპარაკობს გლობალურ დათბობაზე, ვიდრე ვთქვათ რუსეთის მიმართ აქტიური პოლიტიკის გატარებაზე, მაგრამ აი პირველივე თვეებშივე უნდა გამოჩნდეს, ანუ არსებობს არგუმენტი პოზიტივისთვის და ნეგატივისთვისაც. ნახოთ, დავწერთ პოზიტივის მოლოდინში. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, კვლევარი, სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი ბექა კობახიძე იყო ჩემი დღევანდელი სტუმარი.